მოგესალმები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე, ორქიდეებისა და არა მხოლოდ ორქიდეების, არამედ მცენარეების, მოყვარულების არხზე. ჩემო მეგობრებო, დღეს მინდა საკმაოდ პრობლემატურ თემაზე გავამახვილო ჩვენი ყურადღება. ეს არის ჰაერის ტენიანობა. ჰაერის ტენიანობაზე უკვე არსებობს ერთი ვიდეო ამ არხზე ჩაწერილი, ზედამარჯვენა კუთხეში ნახეთ, ეს არის ლინკი ამ ვიდეოზე. ხოლო რაც შეეხება დღეს, უფრო დეტალურად მინდა წარმოგიდგინოთ ის ხერხები და მეთოდები, რომლითაც ვცდილობ ავწიო ჰაერის ტენიანობა აქ ჩემი ორქიდეების კუთხეში. მხოლოდ ორქიდეას არა, ყველა მცენარეს აქვს თავისი განსაკუთრებული მოთხოვნა ჰაერის ტენიანობასთან დაკავშირებით. უბრალოდ ორქიდეას უფრო მეტად, რადგან ეს არის ტროპიკებისა და სუბტროპიკების მცენარე, ეპიფიტი, და ეპიფიტებს, ორქიდეებს, ხავსებს, გვიმრებს და ასე შემდეგ ძალიან სჭირდებათ არა მხოლოდ ის ტენი, რომელსაც პოულობენ ნიადაგში, ხეებზე, ნაპრალებში, არამედ ის ტენი, რომელსაც ისინი პოულობენ ჰაერშიც. ასე რომ, თუ ჩვენ გვინდა ჩვენმა მცენარეებმა ორქიდეებმა და არა მხოლოდ ყველა მცენარემ კარგად იგრძნოს თავი, გაყვავდეს, მთელი თავისი სილამაზე წარმოაჩინოს, უნდა ვიცოდეთ რა მაჩვენებლები სჭირდება მათ ჰაერის ტენიანობის. ეს ერთი. მეორე, აუცილებლად უნდა დავარეგულიროთ ჰაერის ტენიანობისა და მორწყვის რეჟიმები. მორწყვაზე რამოდენიმე ვიდეო არსებობს ამ არხზე, საკმაოდ ბევრი, ძალიან ბევრი მე ვიტყოდი და მორწყვაზე ვსაუბრობთ სხვადასხვა კუთხით და ჩვენ რამდენჯერმე ვთქვით, რომ მეგობრებო, ჯობია მორწყვა და ჰაერის ტენიანობა ერთმანეთისაგან გავმიჯნოთ. რა თქმა უნდა, მორწყვით იზრდება ჰაერის ტენიანობა, მაგრამ ეს არის დროებითი მოვლენა, ხალმოკლე საკმაოდ, და თუ ჩვენ გვინდა რომ დავიჭიროთ მაღალი ტენიანობა და ამიტომ ხშირად წყავთ ჩვენს მცენარეებს, ერთ რამეს ნამდვილად მივაღწევთ. დაგვილპება და გავიფუჭდება ჩვენი საყვარელი მცენარეები. ასე რომ, ფრთხილად. სხვადასხვა მცენარეს სხვადასხვა დამოკიდებულება აქვს ჰაერის ტენიანობასთან. ზოგს აქვს ადაპტაციის კარგი უნარი, ზოგი უფრო პრეტენზიულია. ამიტომ იქიდან გამომდინარე, თუ რა ხასიათთან გვაქვს ჩვენ საქმე, გვიწევს ჩვენ თვითონ გვიწევს ადაპტირება და მათ შორის მცენარეებსაც უწევთ ადაპტირება სხვადასხვა წარმატებით. და ვიდრე გაგიზიარებდეთ ჩემს მიერ შემუშავებულ მექანიზმებს და მეთოდებს, როგორ ავწიოთ ჰაერის ტენიანობა, არ დაგავიწყდეთ, ჩემო მეგობრებო, გამოიწერეთ ეს არხი ქვედა მარჯვენა კუთხეში და აკვირდით რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ საკმარისია დაჭერა, და თუ უკვე ნაცრისფერია, ესე იგი ჩვენ მეგობრობთ. და ასევე არ გვავიწყდება, ვესტუმროთ ქართულენოვან ძალიან კარგ საიტს ყვავილების მოვლა ჯი, და თქვენ ინფორმაციას ამ საიტის შესახებ ნახავთ აღწერილობაში. მაშასე, დღეს გვინდა ვისაუბროთ ჰაერის ტენიანობაზე, როგორ გავზარდოთ ჰაერის ტენიანობა და რამოდენიმე სიტყვას ვიტყვი, როგორ გავზომოთ ჰაერის ტენიანობა და არის თუ არა ეს ტენიანობა საერთოდ ასაწევი. რამოდენიმე სიტყვა იმის შესახებ, თუ როგორ გავზომოთ ჰაერის ტენიანობა. მხოლოდ რამოდენიმე სიტყვა, რადგან ამის შესახებ ვიდეო უკვე არსებობს. თავის დროზე, როცა ეს ვიდეო ჩავწერე, წარმოგიდგინეთ აი ესეთი პატარა ჰიდრომეტრები. აღარ გავჩერდები აქ დეტალურად, მაგრამ მეგობრებო, თუ ჩვენ გვინდა გავაკონტროლოთ ჰაერის ტენიანობა, სასურველია რომ შევიძინოთ სპეციალური მოწყობილობა. ამ წუთში ჩართულია რაღაც, ამის შესახებ ვისაუბრებ ვიდეოს მეორე ნაწილში, და ჰიდრომეტრები აჩვენებენ 22.5 გრადუსი პატარა ციფერბლატზე და 51% ჰაერის ტენიანობა. მეგობრებო, ორქიდეების უმეტესობისათვის და ზოგადად მცენარეების უმეტესობისათვის 51% ძალიან კარგი მაჩვენებელია, მაგრამ რაც შეეხება აი ამ ქალბატონს, აქ უკვე პრობლემასთან გვაქვს საქმე და გასაგებია, რომ ჩემი ეს მბოლავი რაღაც საშუალება საკმარისი არ არის, და ამიტომ სხვადასხვა ხერხებს მიმართავ იმისათვის, რომ გაიზარდოს ჰაერის ტენიანობა ყოველ შემთხვევაში ოთახის აი ამ კუთხეში. ყველაზე ხშირად
რასაც ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე მცენარების მოყვარულები, არის ის, რომ გარკვეული ზომის და ფორმის ჭურჭელს დავდგავთ მცენარებთან ახლოს და ასე ფუნქციონალურადაც და ვიზუალურადაც რომ გამართლებული იყოს, ვცდილობთ რომ გარკვეული შტრიხები შევმატოთ დეკორს. ეს არის ესეთი ოვალური ჭურჭელი, სადაც ფერადი შუშის კენჭები მაქვს ჩაღრილი და ძალიან ახლოს მიდგას ჩემი ორქიდეების სტელაშთან და აქედან ამორთქლილი წყალი გარკვეულ კონდენსატს ქმნის ორქიდეების გარშემო. მაგრამ მხოლოდ ამ ჭურჭლის დადგმა, რა თქმა უნდა, არ იქნება საკმარისი. ამიტომ სხვა დამატებითი საშუალებებიც მაქვს გამოძებნილი და აგერ აი აქ კუთხეში ისე რომ უცხო თვალს არ ხვდება, მაქვს განთავსებული ასეთი ბრტყელი, საკმაოდ ფართო პირიანი ჭურჭელი, კერამზიტი მაქვს შიგნით ჩაყრილი, შეიძლება ამის გარეშეც და არის ჩასხმული წყალი. ფართო პირიანი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაც უფრო დიდია ჭურჭლის პირის ფართი, მით უფრო მაღალი არის აორთქლების ზედაპირი და მით უფრო მაღალი იქნება შესაბამისად ის კონდენსატი, რომელსაც ას ჭურჭლები უშვებენ ზემოთ. კუთხეში მაქვს მიდგმული, ისე რომ უცხო თვალისათვის ეს ყველაფერი არც კი ჩანს, აი ასე, და ასევე დადგმული მაქვს კუთხეში აკვარიუმი, არც ეს ჩანს, პლუს ამას სტელაჟის ფუნქციასაც ასრულებს, შინით არის განთავსებული ჩვეულებრივი წყალი, მაგრამ მეგობრებო, ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, როდესაც ესე ჭურჭლებს ვათავსებთ ჩვენს მცენარეებთან, ძალაუნებურად ვზრდით სხვადასხვა მავნებელი მწერების გამრავლების ალბათობას, იმიტომ რომ უმეტესი მწერებისათვის წყალი, მათ შორის კოღოებისათვის წყალი არის აუცილებელი გარემო, რომ გამოიყვანონ თავისი ლავრები. ამიტომ ესეთი ხერხი მაქვს მე გამოყენებული აკვარიუმში, როგორ გითხრათ, ესეთი ნოუ-ჰაუ, ჩავასხი ჟელე, რომ ეს წყალი გამრავლებისათვის იყოს უვარგისი და როდესაც აკვარიუმშიც, აი ამ ჭურჭლებშიც წყლის დონე იწევს და აი აქაც ამ კენჭებიან ჭურჭელში მე წყალს ვავსე. აკვარიუმის შემთხვევით არ ვახსენე, ეს ჩემთან უბრალოდ ეს გამოვიდა, მაქვს ერთი ზედმეტი აკვარიუმი, მაგრამ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ ძალიან ბევრი ფლორისტის რჩევას, კარგი იქნება და იმ ოთახში, სადაც ჩვენ გვაქვს ყვავილები, დავდგავთ აკვარიუმს, ეს სასარგებლოც არის, საინტერესოც, სასიამოვნოც, ან შევიძენთ არის ესეთი დეკორი, ელექტრონული ჩანჩქერები, სადაც ასევე ხდება წყლის ბრუნვა და შესაბამისად წყლის აორთქლება. მაგრამ როგორც გითხარით, ჩემ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ჩართული მაქვს დამატენიანებელი, ტენიანობა მაინც დაბალია, რადგან ფანჯარაღია, კარიღია და გარედან შემოსული ჰაერის ნაკადები გადაადგილებენ აი ამ კუთხეში შექმნილ ტენიანობას. ამიტომ არის ჩემო მეგობრებო, რომ დავიწყე ფიქრი იმაზე, კიდევ რა მექანიზმები მომეხმარა იმისათვის, რომ გამეზარდა ტენიანობა, ყოველ შემთხვევაში აგერ 53%-ს აჩვენებს. ვიდრე მე აი ამ საშუალებას მოვიტანდი, ტენიანობა იყო 35 საშუალოდ, როდესაც უკვე დავიწყე ჭურჭლების დადგმა და თქვენ შეგიძლიათ ესე დეკორის სახით ან მოფარებულად დადგათ ფართო პირიანი ჭურჭელი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აორთქლების ზედაპირი იყოს დიდი, ავამაღლე ტენიანობა 40%-ამდე, მაგრამ როგორც გითხარით, ორქიდეების უმეტესობისათვის 40% არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი და თან მაჩვენებლების გაზომვაში ძალიან დამეხმარა აი ეს ორივე ჰიდრომეტრი, მინდა გითხრათ, რომ ამ ხნის მანძილზე, რაც მე პირველი ვიდეო ჩავწერე და ჩავწერე გვიან, ვაკვირდებოდი მაშინაც და ეხლა საკმაოდ როა გასული და ეს ორივე ჰიდრომეტრი ერთ და იგივე მაჩვენებელს აჩვენებს, ასე რომ ფანზია დამოკიდებული ვიზუალურად რომელი უფრო გამართლებულია, ფუნქციონალურად ერთ და იგივეა და ორივეს უწევ რეკომენდაციას. ნახავთ, შესაძლებელია ამ ჰიდრომეტრების შეწერა. აი ეს არის დამატენიანებელი, რომელიც კადრში ჩანდა. AliExpress-დან გამოვიწერე, არ ჩანს წარმოებელი, ამიტომ თამამად გაჩვენებთ და თუ შეადარებთ აი ეს ხელთან,
პროპორციებში მიხვდებით, რომ არც თუ ისე დიდია. და სინამდვილეში რომ გითხრათ, როდესაც ეს ჩამოვიდა და გავხსენი, რაღაცნაირი რეაქცია მქონდა. აი ამან რა უნდა გააკეთოს მეთქი, მაგრამ სულ ტყუილად უფრო სერიოზული ვარიანტებიც არსებობს, რა თქმა უნდა. მე სხვა და სხვა პრაგმატული მიზეზებიდან გამომდინარე გამოვიწერე ჯერ ეს პატარა და მინდა ვთქვა, რომ მუშაობს, აქვს თავისი ტექნიკური პარამეტრები, გათვლილია 11-დან 20 კვადრატულ მეტრზე, არის ადამიანისთვის და არა მცენარისათვის დანიშნული. ტექნიკურ მახასიათებლებში წერია, რომ არის უხმაურო და მართლაც ესეა. ტევადობა არის 300 მილილიტრი ჩადის წყალი და ფერებში იცვლება, იხედავთ რომ არის გამჭვირვალე. არის ვარიანტები, რომელსაც მოყვება ფილტრი, არის ვარიანტები, რომელსაც არ მოყვება ფილტრი და თუ გადაწყვიტავთ, შეარჩიეთ ისეთი ვარიანტი, რომელსაც მოყვება ფილტრი და აი ასეთი დენის წყაროსთან შემაერთებელი ესეთი, ანუ დაბოლოება არ აქვს. სხვადასხვა ვარიანტებია, მაგრამ თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ. არიტენება უნდა იყოს მუდმივად ერთში შეერთებული. ეს ჩემთვის სურპრიზივით იყო, რადგანაც მეგონა რომ იტენებოდა, მაგრამ ეს ჩემი შეცდომა, უნდა წამეკითხა. აი ეს არის დაშლილ მდგომარეობაში წყლის რეზერვუარი, სადაც 300 მილილიტრი ჩადის წყალი და დღეში ერთხელ სჭირდება წყლის ჩამატება, ძალიან მარტივად ეფარება თავი. ეს არის ჩამთვლელი და გამომთვლელი. თითის ნაზი შეხებით შეგვიძლია ჩავრთოთ და გამოვრთოთ. აქვე არის დენის წყარო, აი ეს. და რა გითხრათ, ჩემი გადაწყვეტილება რომ შემეძინა ეს საშუალება, გამოწეული იყო ზაფხულის მოლოდინით. ძალიან ცხელი ზაფხული იცის თბილისში, წინა ზაფხული პირსახოცების დახმარებით გადავიტანე და ეხლა იმედი მაქვს, რომ აი ეს დამატენიანებელი გამიმარტივებს ცხოვრებას. კარგი რამეა ჩემო მეგობრებო, მარტო ორქიდეებისთვის არა. როგორც გითხარით, ეს არის ადამიანისთვის განკუთვნილი და არის სენსორზე. რანაირად არის აქ დამონტაჟებული სენსორი, ვერაფერს ვერ გეტყვით, არ დამიშლია უფრო მეტად. და თუ მაგალითად სამედიცინო დასკვნებს მიმართავთ, ადამიანისთვის არის ძალიან კარგი დიაპაზონი, 40-60% ჰაერისტენიანობა დამოკიდებული ტემპერატურაზე. და როგორც გითხარით, დაკეტილი ოთახის პირობებში 20 გრადუსზე 60% ტენიანობას მიჩვენებს. ჩემთვის ეს საკმარისია. ვიდეოს ინტერესებიდან გამომდინარე, დახურე ფანჯარა, კარი, ორივე კარი, ისე რომ ჰაერი აღარ მოძრაობს ოთახში, ჩართულია დამატენიანებელი და ორივე ჰიდრომეტრი აჩვენებს 60% ჰაერის ტენიანობას. აი ამ ორქიდეებისათვის საშუალოდ 60%, აი ამ პატარა არეალზე დაახლოებით 2 კვადრატული მეტრი უჭირავს, რა თქმა უნდა არის ძალიან კარგი. სხვა და სხვა ტენიანობა სჭირდებათ, მაგრამ საშუალოდ 60% ყველა ორქიდეისთვის არის ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, მიატაკისკენ სხვა ტენიანობა იქნება, მაგრამ მე როგორც გითხარით, იქ მიწყვია ჭურჭელი, რომელიც თავის საქმეს ნაკეთებს. მე არ ვიცი მარტო დამატენიანებელი რომ მქონდეს ჩართული რამდენი იქნებოდა, მაგრამ აი ამ მოცელმულობაში, როდესაც ჭურჭელიც ცალკედევს, დამატენიანებელიც ჩართულია, ჰაერის ტენიანობა არის საშუალოდ 60% და ეს ორქიდეებისთვის არის ძალიან კარგი. უფრო სერიოზული ვარიანტებიც არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემთვის ამ ეტაპზე ეს საკმარისზე მეტი აღმოჩნდა და შემდეგი გადაწყვეტილება უკვე ჩემზეა, თუ რამე უფრო სერიოზული გავრისკე, რა თქმა უნდა, ამის შესახებ შეგატყობინებს და ახსნი აქვს თუ არ აქვს იმ ჰიდრომეტრის გამოყენებას აზრი. მეგობრებო, ჯერჯერობით სულ ეს არის, ასე მოვერიეთ მე და ჩემი ორქიდეები ჰაერის სიმშრალეს. ეხლა გვაქვს 60%, მას შემდეგ რაც გაიღება კარი იქნება 55 და მაინც კარგია ეს მცენარეებისათვის. ვანდას ცოტა შეიძლება გაუჭირდეს, მაგრამ მე მგონი უკვე აღარ. დანარჩენ ორქიდეებისათვის ყველაფერი საორიენტაციოდ რიგზეა. ასე რომ მეგობრებო, ველი თქვენგან გამოხმაურებას, კომენტარებს, რჩევებს. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
თქვენ რჩევას აუცილებლად გავითვალისწინებ და უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.